ნაოჭებად ეს გადაცემა არის ჩემი მეგობარი, მე კი მისი წამყვანი ანა გოგოხია ვარ. გილოცავთ ახალ წელს და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. დღეს ჩემთან ჩამოვიდა სტუმრად ჩემი მეგობარი კეტრინ ოჰინუა იტალიიდან. გამარჯობა კეტრინ. გამარჯობა ანა. ხომ არ დაიხალე მგზავრობი? არა. ძალიან მიხარია რომ სტუმრად მოხვედი ჩვენთან. მე ძალიან მიხარია როცა ჩამოვდივარ საქართველოში. განსაკუთრებით კი ქალაქი ბოჩი. კეტრინ მოგვიყევი ჩვენ შენ შესახებ. მე ვარ კეტრინ ოჰინუა და ვიბად იტალიაში სწავლობ სკოლაში პირველ კლასში. კეტრინ, რითი ერთობი რა გიყვარს? მე ყვარს ფიგურის რეალი და ტანვარჯიშს. რა გიყვარს საჭმელებიდან ყველაზე ძალიან? მეგრული ღომი და ტყემალი, იტალიური ტორტი. ჩვენ შევყიდით მაყურებლებს, რომ მე და კეტრინი ერთად ვიმღერებით ქართულ სიმღერას. ვიმღერ. ისევ ცა, ისე ზღვა და ოცნება. მე ძახი, მოვდივა შორი გზა მელოდება. რა ნათელი დღეა, თითქო დღეს იზმარი ახდება. გული გი ლამაზი სიხვა დული დახდება. საიდ მიფრინავენ თოვლი ებინეს და ზისკენ მიდიან და ბრუნდებიან ჩვენთან. მე ისევ შენსკენ გამოყვები სიყვარული ჩის ბოლოს მოლოს დიმინდა. საყურე მოგწვა? კეტრინ, მე შენთან საჩუქარი. მადლობა. ეს იყო გადაცემა ჩემი მეგობარი. მომავალ შეხვედრამდე.